ადამიანთა გარკვეული ნაწილი მამაოს სახელით სარგებლობს. მათ გახსნილი აქვთ ანგარიშები, მოწყობილი აქვთ შესაწირი ყუთები და აგროვებენ თანხებს ბერი ნიკოლოზის სახელით. შემოწირულობა უმეტეს შემთხვევაში ბოროტის ხელში ხვდება, რაც ყოვლად დაუშვებელია. სწორედ ამ ცოდვაში მყოფი ადამიანები, რომლებიც ბერი ნიკოლოზისადმი შეწირულ თანხას სიპარავენ, იმეორებენ იუდას უმძიმეს დანაშაულს. ვისაც სურვილი აქვს გაიღოს შემოწირულობა, მან უნდა გადასცეს შესაწირი მხოლოდ იმ ერთ ადამიანს, რომელიც ბერი ნიკოლოზის კურთხევით მოქმედებს. შემოწირულობას ბერი ნიკოლოზი ძიმე მატერიალურ მდგომარეობაში მყოფ ადამიანებს ურიგებს. სწორედ ეს არის მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა იქცეოდეს თითოეულის წასულიერო პირი. ბერი ნიკოლოზი ბრძანებს: ნუ ენდობით ნურავის ჩემს გარდა.